მოგესალმებით მეგობრებო. ეს არის YouTube არხი საფეხბურთო ნიუსები. დღეს ჩვენ ვიდეოში შემოგთავაზებთ ხელს-ხელ ტრანსფერებსა და საინტერესო მოვლენებს ფეხბურთში. თუმცა სანამ ვიდეოს ყურებას დაიწყებდეთ, მინდა გთხოვოთ რომ გამოიწოროთ ჩვენი არხი, რადგან ეს ჩვენ გვაძლევს ძალიან დიდ мотивაციას. ჩართოთ ზარისხილ კი რათა არ გამოგხდეს ჩვენი ვიდეოები. მოიწონოთ ვიდეო და აუცილებლად გაგვიზიაროთ თქვენი აზრი კომენტარებში მომხდარ მოვლენებთან დაკავშირებით. ახლა კი დავიწყოთ. ცნობილი თურქული გამოცემა ჰაითფურქის სენტ-ეტიენისა და საქართველოს ნაკრების შემტევის ზურიკო დავითაშვილის შესახებ წერს. გამოცემის ჟურნალისტ ოგზუღან გენჩის ინფორმაციით ბეშიქტაში დავითაშვილის ტრანსფერს ზაფხულში დაუბრუნდება. სამთრის სატრანსფერო ფანჯრის დროს ბეშიქტაში 7 ფეხბურთელით გაძლიერდა. თუმცა კლუბის პრეზიდენტი სერდა ელადალი ზურიკო დავითაშვილის ტრანსფერს ისევ მიუბრუნდა. ცნობილია რომ შავარწივებს ქართველი გარემარბის დამატება 2025 წლის ზაფხულში სურდათ. სეძიედ 2 სატრანსფერო ფანჯრის დროს თურქული კლუბი მზად იყო დავითაშვილის სანაცვლოდ მწვანეებისთვის დიდი თანხა გადაეხადა. თუმცა წარუმატებელი მსწეობის მიუხედავად სერდალადალი სენტ-ეტიენს მიმდინარე სეზონის დასრულების შემდეგ ისევ მიმართავს. ცნობისთვის ზურიკო დავითაშვილის ანგარიშზე მიმდინარე სეზონში 19 მატჩში 9 გოლი და 1 საგოლე-პასია. ტრანსფერმარკეტის შეფასებით ქართველი გარემარბის საბაზრო ღირებულება 8 მილიონი ევროა. თუმცა არსებული ინფორმაციით იანვარში სენტ-ეტიენმა ოლიმპიაკოსის 10 მილიონიანი შეთავაზება დაბლოკა. ბრიტანული გამოცემა Enfield Watch-ი, რომელიც ლივერპულის შესახებ წერს, წითლების მეკარეებზე ალისონ ბეკერსა და გიორგი მამარდაშვილს ეწერს. გამოცემის მტკიცებით იმ შემთხვევაში თუ ალისონი მერსისაიდულ კლუბს ზაფხულში დატოვებს, ლივერპულმა არჩევანი ლანსის ახალგაზრდა მეკარე რობენ რისერზე უნდა შეაჩეროს, რომელიც მამარდაშვილის თანაგუნდელი გახდება და პირველი ნომრის პოზიციისთვის კონკურენციას გაუწევს. ბოლო წლებში ლივერპულის სადიო მანემ, რობერტო ფირმინომ და ტრენტმა დატოვეს. დიდი ალბათობით ზაფხულში კლუბს მუჰამედ სალაჰის დაემშვიდობება. უახლოეს მომავალში კი წითლებს ვირჯილ ვან დაიკი და ალისონ ბეკერიც დატოვებენ. სალაჰისა და ვან დაიკის შემცვლელების ზებნაზე ხშირად მიდის საუბარი, რასაც ვერ ვიტყვით მეკარის პოზიციაზე. რა თქმა უნდა, გიორგი მამარდაშვილის სახით ლივერპულს ალისონის იდეალური მემკვიდრე ყავს, თუმცა ეს პოზიცია გაძლიერებას საჭიროებს. მამარდაშვილი მეორე მეკარის როლს იდეალურად ართმევს თავს, მაგრამ შეიძლება თუ არა მას ეგზელვადიანი ფსონის გაკეთება. ხომ არ ჯობს ლივერპულს 2 თანაბარი დონის მეკარი ყავდეს და ისინი ერთმანეთთან კონკურენციაში იყვნენ. ალისონის წასვლის შემდეგ ეს ყველაზე ლოგიკური იქნება, ვინაიდან მამარდაშვილი ჯერ კიდევ ახალგაზრდაა და კონკურენცია მას უფრო ძლიერს გახდის. ალისონის კონტრაქტი მიმდინარე წლის ზაფხულში იწურება, თუმცა კლუბს შეთანხმების 1 წლით გახანგრძლივების შესაძლებლობა აქვს და დიდი ალბათობით ასეც მოხდება. თუმცა თუ კლუბი გადაწყვეტს ალისონს უკვე ამ ზაფხულს დაემშვიდობოს, მათ რადარებზე უკვე გამოჩნდა ლანსის 21 წლის მეკარე რობენ რისერი, საფრანგეთის ახალგაზრდული ნაკრების მეკარე, რომლის კლუბიც მიმდინარე სეზონში PSG-ის მთავარი კონკურენტია. რისერის ლანსის წარმატებებში მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის. გოლების პრემიაციის მაჩვენებლებით 4.56-ით ის ლიგა 1-ში მეორე ადგილზეა. მოგერიებების მაჩვენებლებით კი 77%-ით მესამეზე. გარდა ამისა, ის ძალიან გავს ალისონს გამოსვლაზე თამაშის მხრივ. სწრაფია და კარგია პირისპირ თამაში. ახალგაზრდა ასაკის გათვალისწინებით რისერს დიდი პოტენციალი აქვს, მაგრამ უკვე შეიძლება ითქვას, რომ ევროპული ფეხბურთის ერთ-ერთი ამომავალი ვარსკვლავია. ცნობისთვის რობენ რისერი ლანსში შარშან სტრასბურგიდან გადავიდა და 5 წლიანი კონტრაქტი გააფორმა. ტრანსფერმარკეტის შეფასებით ფრანგი მეკარის საბაზრო ღირებულება 10 მილიონი ევროა. პარი სენ-ჟერმენის მთავარმა მწვრთნელმა ლუის ენრიკემ ხვიჩა კვარაცხელიაზე ისაუბრა. ესპანელმა სპეციალისტმა მოკლე კომენტარი გააკეთა და აღნიშნა, რომ კვარა მისი გუნდის საკვანძო მოთამაშეა. ძალიან ბედნიერი ვარ ხვიჩა კვარაცხელიათი და მისი გამოჯანმრთელებით. ის ჩვენთვის საკვანძო მოთამაშეა. ხვიჩა კვარაცხელია ფეხბურთელია, რომელიც განსხვავებას ქმნის მოედანზე, არა მხოლოდ თავისი ინდივიდუალური ხარისხით, არამედ იმ ენერგიით და მენტალიტეტით, რასაც გუნდს აძლევს. ხვიჩა ჩვენი გუნდის საკვანძო მოთამაშეა, რომელსაც შეუძლია თამაშის ბედი ერთ მომენტში შესვაოს. მისი დაბრუნება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ის იდეალურად ჯდება ჩვენ სტილში. დარწმუნებული ვარ, რომ ის კიდევ უფრო ძლიერად დაბრუნდება და გუნდს მნიშვნელოვან წარმატებებში დაეხმარება. მისი ბოლო თამაში ამის დასტურია. შეგახსენებთ, რომ ჩემპიონთა ლიგაზე ნიუკასთან გამართულ შეხვედრაში კვარაცხელიამ ტრავმა მიიღო და მოედანი ნაადრევად დატოვა. თავდაპირველი პროგნოზით მას დაახლოებით 20 დღე უნდა გამოეტოვებინა. თუმცა ქართველი ვარსკვლავი მოსალოდნელზე ადრე დაბრუნდა და მარსელის წინააღმდეგ გამართულ მატჩში ბრწყინვალე გოლიც გაიტანა. მიმდინარე სეზონში კვარაცხელიამ ყველა ტურნირზე 28 შეხვედრა ჩაატარა. გაიტანა 8 გოლი და გააკეთა 6 შედეგიანი გადაცემა. ლიგა 1-ში მან 4-ჯერ გამოიჩინა თავი, ხოლო ჩემპიონთა ლიგაზე 3 ბურთი შეაგდო.
ბელგიის დედაქალაქ ბრიუსელში UEFA-ს ერთა ლიგის 2026-27 წლის სეზონის გათამაშების წილისყრა გაიმართა და საქართველოს ნაკრების მეტოქეების ვინაობა გაირკვა. წინა გათამაშების რეიტინგის გათვალისწინებით, ჯვაროსნები ბელგიის მესამე ჯგუფში იყვნენ განთავსებულნი და მათი მოწინააღმდეგეები არიან უნგრეთი, უკრაინა, საქართველო და ჩრდილოეთ ირლანდია. UEFA-ს ერთა ლიგის შეხვედრები 2026 წელს გაიმართება. პირველი ტური 24-26 სექტემბერი, მეორე ტური 27-29 სექტემბერი, მესამე ტური 30 სექტემბერი 3 ოქტომბერი, მეოთხე ტური 4-6 ოქტომბერი, მეხუთე ტური 12-14 ნოემბერი, მეექვსე ტური 15-17 ნოემბერი. შეგახსენებთ, რომ ერთა ლიგის გასულ გათამაშებაში ჩვენი მეტოქეები ჩეხეთი, უკრაინა და ალბანეთი იყვნენ. საქართველომ 7 ქულით მესამე ადგილი დაიკავა და პლეი-აუთში სომხეთს დაუპირისპირდა, რომლის დამარცხებითაც ბ-ლიგაში ადგილი შეინარჩუნა. ესპანეთის ლა ლიგის 23 ტურში გიორგი მიქაუტაძის ვილიარეალმა ესპანიოლი გაანადგურა. ქართულ ფეხბურთელს ბრწყინვალე შეხვედრა ჰქონდა. 35 წუთზე ანგარიში გახსნა, ხოლო 55 წუთზე საგოლე გადაცემა მიითვალა. მიქაუტაძის კარგი თამაში ესპანურ პრესას უყურადღებოდ არ დარჩენია. სპორტი. პეპეს მსგავსად მიქაუტაძეს ბევრად ფოკუსირებული იყო. ქართულმა ფეხბურთელმა გამოაჩინა ცხრიანისთვის საჭირო უნარები ეპიზოდში, რომლის დაგვირგვინებაც შედარებით რთული იყო, ვიდრე ერთი შეხვედრით ჩანდა. ელდეს ხმიარე. ბევრი მომენტი არ ექნება, მაგრამ როდესაც ასეთი შანსი ეძლევა, მომაკვდინებელია. პირველი გოლისას მისი დარტყმა აუღებელი იყო. საგოლე გადაცემას მიითვალა და მისი თანაგუნდელი, ოდნავ უფრო ზუსტი რომ ყოფილიყო, კიდევ ერთი ან ორი ასისტი ექნებოდა. 100. გამოჩნდა მაშინ, როდესაც ყველაზე მეტად იყო საჭირო. მისმა გოლმა ანგარიში გახსნა და მეტის გატანაც შეეძლო. მიქაუტაძე საკვანძო ფეხბურთელი უნდა იყოს, ის უკეთესად თამაშობს. ცნობისთვის ამ გამარჯვებით ვილიარეალმა ყველა ტურნირზე 5 მატჩიანი მოუგებელი სერია დაასრულა და სატურნირო ცხრილში მესამე ადგილზე გადაინაცვლა. მიქაუტაძის ანგარიშზე კი ლა ლიგაში უკვე 10 საგოლე მოქმედებაა. ესპანის ინფორმაციით შესაძლოა კრისტიანო რონალდუმ ზაფხულში ალ-ნასრი დატოვოს და ლისაბონის სპორტინგში დაბრუნდეს. რონალდუმ ალ-ნასრის ზედიზედ მეორე მატჩი გამოტოვა. რისი მიზეზიც იანვარში ფონდის მხრიდან არასაკმარისი მხარდაჭერით გამოწეული უკმაყოფილობაა. ზაფხულში ძალაში შედის გამოსასყიდი პუნქტი 53 მილიონი ფუნტის ოდენობით. თუ რონალდუ გუნდს დატოვებს, საუდელი მახალჩინოსნები აქცენტს სხვა მსოფლიო დონის ვარსკვლავის დამატებაზე გააკეთებენ. საუდის პროლიგის მმართველები პორტუგალიელის შესაძლო წასვლას მშვიდად უყურებენ და უკვე შემცველზე ფიქრობენ. პრიორიტეტულ სამიზნეებად მოჰამედ სალახი და ბრუნო ფერნანდეში სახელდებიან. ცნობისთვის კარიმ ბენზემას ალ-იტიჰადიდან ალ-ჰილალში გადასვლის შემდეგ რონალდუმ პროტესტის ნიშნად ალ-რიდიადთან და ალ-იტიჰადთან მატჩები გამოტოვა. ადგილობრივი მედიის ცნობით ალ-ნასრის ხელმძღვანელებმა რონალდოს დაყოლიება ვერ მოახერხეს. კლუბის მთავარმა მწვრთნელმა ჟორჟე ჟეზუსმა პორტუგალიელი ფეხბურთელის მხარი დაიჭირა და დიდი ალბათობით პროტესტის ნიშნად მატჩის შემდგომ პრესკონფერენციას არ დაესწრება. შეგახსენებთ, ლისაბონის სპორტინგში ქართველი ფეხბურთელი გიორგი ქოჟორაშვილი თამაშობს. რონალდოსთვის კი სპორტინგი მშობლიური კლუბია. პროფესიული კარიერის საწყისი ეტაპი სპორტინგში გაატარა. 1997 წლიდან სპორტინგის აკადემიის ფეხბურთელი იყო. 2002-3 წლებში პირველ გუნდში თამაშობდა. 2003 წლის ზაფხულში კი მანჩესტერ იუნაიტედმა 12 მილიონ ფუნტ სტერლინგად შეიძინა. მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ ვიდეოს ამ ნაწილამდე მოხვედი, აუცილებლად მოიწონო ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ასევე არ დაგავიწყეთ, გამოიწერეთ ჩვენი ინსტაგრამი და TikTok გვერდები. ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში.